შიના ვიდეოში განმარტეთ ენტალპია, თქვით რომ ენტალპია არის შინაგანი ენერგიის და წნევისა და მოცულობის ნამრავლის ჯამი და ნუ თქვით რომ ასე ამ ფორმაში იმდენად საინტერესო არ არის, უფრო საინტერესოა ენტალპიაის ცვლილება, რომელიც კონკრეტულ შემთხვევაში, როგორც როცა წნევა არის მუდმივი, პირდაპირ უდრის sitbus რაოდენობა ხო? ესე იგი, ენდალპის ცვლილება გარკვეულ ვითარებებში და იმასაც შეიძლება შეიძლება ერთი შეხედვით ვიფიქროთ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი შეზღუდვაა ხო ეს წნევის მუდმიობა. მაინც ძალიან ბევრ შემთხვევაში ძალიან გამოსადეგი CDT-ა. და მოდი ახლა მაგალითი ნახოთ, აი რა შეიძლება გამოსადეგი. თქვაც ავიღოთ ნახშირბადი თავის ამ გარემდგომარეობაში. ესე იგი, ახლა ვიღებ რაღაც ნივთერებებს, რომლებიც ბუნებრივ გარემოებაში არიან და მინდა რომ შევიდნენ რეაქციაში. და ვიღოთ წყალბადი, რომელიც თავის ბუნებრივ მდგომარეობაში არის უბრალოდ მოლეკულა, ხო, ორი ცალი წყალბადია დაკავშირებული ერთმანეთთან და ეს არის აირად მდგომარეობაში, ანუ ગેસ. და ამათგან ვიღებ მეტანს, ესე იგი CH4-ს. მაგრამ მეტანის გარდა სინამდვილეში კიდევ მიიღება კიდევ მიიღება 74 კილოჯოული სითბო, ანუ ენერგია. ანუ ეს ეს არის გამოთავისუფლებული, ესე იგი ანუ ეს რეაქცია მიმდინარებს გარდა მეთანის მიღებას, მიიღეთ ის ამ რაოდენობით სითბო. ეხლა ეს რას ნიშნავს ენტალપીის ენაზე? ეს ნიშნავს, რომ დელტა H, ანუ ენტალપીის ცვლილება იგივე Q არის, რამდენი ანუ ცვლილება რა არის? თავიდან არაფერი და შემდეგ უწებ გამოუყავით 74 კილოჯოული, ხო? ესე იგი, სისტემას მოაკლდა 74 კილოჯოული, გამოიღო გართავისუფლდა. ეს ნიშნავს, რომ -74 კილოჯოული არის დელტა H-ში. აი ცოტა ვიზუალ ვიზუალურად რომ შევხედოთ ამ ყველაფერს, თქვათ გვაქვს კონტეინერი და ამ კონტეინერში აირად მდგომარეობაში არის წყალბადის მოლეკულები და ნახშირბადი, ცოტა უფრო მოქირო მქონოდა რა მეკარგი იქნებოდა, მაგრამ ამ მდგომარეობაში ყრია, თქვათ შევანჯღრია რაღაცნაირად ჰუბისგერ რომ შევიდნენ ერთმანეთთან რეაქციაში და შედეგად ახალი სიტუაცია არის, რომ მაქვს მეტან ხო, მივიღე მეთანი, რომელიც ისევ აირად მდგომარეობაშია. პრინციპში უნდა მიმეცარო აირად მდგომარეობაში არის და გარდა ამისა, აქედან გამოთავისუფლდა 74 კილოჯოული ენერგია, ხო? ახლა ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ საწყისი ენთალпия არის, ну, თავიდან რაღაც ენთალпия გვაქვს სისტემაში და საბოლოო ენთალпия 74 კილოჯოულით ნაკლები არის, ხო? ანუ შეიცვალა სიტუაცია ისე რომ საწყისი ენთალпия მეדיה ვიდრე საბოლოო ენთალпия და ამას ვიზუალურად თუ დახაზავთ, თუ ვაჩვენებთ ვიზუალურად. ესე იგი, გავაკეთოთ ესე. თქვათ, აი აქ სადღაც არის საწყისი ენთალпия. აი აქ ეს არის H საწყისი და შემდეგ, როცა მოხდა ცვლილება, აი აქ გაგრძელდა H საბოლოო. ანუ ეს არის ის ის მომენტი, როცა გამოიყო სივრცეში 74 კილოჯოული ენერგია. ახლა ეს რა არის? ეს მე ინფორმაციას მაძლევს აი ამ რეაქციის შესახებ. ანუ მე პრაქტიკულად ამ ენტალპიაზე დაგვირობებით. ვადგენ რეაქციის ერთი მხარე და მეორე მხარე რითა განსხვავებული ერთმანეთისგან. ამ შემთხვევაში ვხედავ რომ მეთანს, ანუ როცა მეთანს მივიღებ, მეთანს გააჩნია ნაკლები ენტალპია იმისთვის რომ მეთანიდან ისევ მივიღო საწყისი რეაგენტები მჭირდება რომ ჩავდო ენერგია, თორე უბრალოდ თავისით არ წარმოქმნის ეს მეთანი. საწყის რეაგენტებს, ანუ გამოდის რომ უпро სტაბილური მდგომარეობა არის CH4-ს როცა ვიღებ ამ რეაქციისგან, ხო? ესე იგი, ამ ასეთი ტიპის რეაქციას, სადაც ენერგიის გამოთავისუფლება ხდება, ეწოდება ეგზოთერმული და შეbrunებული რეაქცია რომ დავწერო ახლა, სადაც CH4-დან მინდა ესენი მივიღო და მაში უნდა ჩავდო მე დამატებით ენერგია იმისთვის რომ მოხდეს ეგ რეაქცია, ეგ იქნება ენდოთერმული, როცა ესე იგი რეაქცია საჭიროებს დამატებით ენერგიის ჩადებას, ხო? ეგზოთერმული და ენდოთერმული. და ეს ენტალპიას დაკვირვება გვაძლევს ინფორმაციას სწორედ ამის შესახებ, როგორი ტიპის რეაქცია გვაქვს. რამდენი ენერგია უნდა შთანთქას ან რამდენი ენერგია გამოიყოფა რეაქციის შედეგად. და კიდევ ერთი ცნება, რომელიც ენტალპიას უკავშირდება არის ფორმირების ან წარმოქმნის ენტალპია, ზოგჯერ ესეც აღნიშნავენ ხოლმე, ზოგჯერ მარტო წwrit, მე წwrit აღნიშნავ. აი მაგალითისთვის, რომ ავიღოთ ჩვენი CH4, ის ახლა ხან ამ მაგალითიც გავარჩიეთ, ამისი ამისი ენტალპიაის, უფრო სწორად, წარმოქმნის ენტალპიაის ცვლილება არის -74 კილოჯოული, რაც ვნახეთ ხო პრაქტიკულად? ანუ უბრალოდ ამდენი ენერგია გამოთავისუფლდა, როცა წარმოიქმნა მეტანი, ესე იგი ეს არის ეგ egzotermuli reaktsia, kho, anu am, am reaktsias moq'eba gamotavisupleba. Ekhla, unda daufikdet, saydan modis es reaktsia, es uprosto es saydan modis es energia. A, tsu da ukvirdebit tviton entalpiyas, ori ragatsis jamia, ert'i ari shinagan energia, meori ari tsnevis da motsulobis namravli. Ekhla, am vitarebashi motsuloba metnaklevad igi vercheba, tsneva vitit rom mudmiwia chveniwe dashobis Mihelit, esegi, es energia unda modiodes shinaganiy energiyida, kho? Anu es sithpo. Da martlats am dgomarreobashi ნახირბაც და წყალბაც აქვთ უფრო მეტი პოტენციური ენერგია, მეტი შინაგანი, ანუ თვითონ მოლეკულებს გააჩნიათ მეტი პოტენციური ენერგია და როცა რეაქცია მიემדיნარება, უს გამოთავისუფლდება ეს პოტენციური ენერგია და უფრო ნაკლებ პოტენციური ენერგიის მდგომარეობაში გადადივართ და უფრო სტაბილურში, ანუ ყველაზე ესეთი მარტივი ანალოგია არის, რაღაც გორა რომ ავიღოთ, ბურთი თუ დევს აი აქ, უფრო მაღალი პოტენციური ენერგია აქვს და აქრომ ჩამოვარდება, ექნება უფრო დაბალი პოტენციური ენერგია და უფრო სტაბილურ მდგომარეობაში იქნება, ხო? უფრო რთული არის, აქედან აა ანუ აქ შეучვალო მდგომარეობა, აი თუ თუ წარმოვიდგებთ რომ ესე გრძელდება, ხო? უბრალოდ სტაბილურად არის აქ, ვიდრე ზემო, ზემოთ მარტივია რომ ამ მდგომარეობიდან აა ჩამოაგდო, ასე ვთქვა, შეცვალო მის მდგომარეობა აქ არც ისე, ამიტომ რომ ჭარბად ენერგია გჭირდება ჩადო რომ აქა მოიყوانه მაგალითად. აქ პატარა ბიძგით საკმარისი არის. ანალოგია არის ზუსტად ამ რეაქციასთან, ხო? ანუ თუ მინდა რომ მივიღო მეტანი ესენი შევლენ რეაქციაში და მომცემენ მეტანს და გამოთავისუფლებენ ენერგია. მეტანიდან თუ მინდა რომ მივიღო პირიქით საწვის მდგომარეობაში ნახშირბადი და წალბადი, ამისთვის უნდა ჩავდო ენერგია. ესე იგი, ნიშნულოვანი გასაზრებელი არის რომ აი ეს გამოთავისუფლებული სით გამოთავისუფული ენერგია მოდის შინაგანი ენერგიიდან აი ამ სისტემის. ეს ინფორმაცია იმის შესახებათ რა რაოდენობით გამოიყოფა ენერგია აი ამ რეაქციაში მოცემული არის ზუსტად ويكिपედიიდან არის აღებული ენტალપીის შესახებ ინფორმაცია, heat of formation-ის შესახებ ინფორმაცია, ანუ ფორმირების ენტალપીის შესახებ და ანუ პრაქტიკულად რაც წეგან გავარჩიეთ, ხო, ანუ რომ დავიწყოთ აა ამ მდგომარეობაში თავის ბუნებრივ მდგომარეობაში მოყვე ნახშირბადით და ამას რომ დაუმატოთ წყალბადი, ასევე ბუნებრივ მდგომარეობაში რომელიც არის აირადი, მაშინ ახედან მივიღებთ მეტანს და ეს დelta H-ში, დelta H-ი ამ რეაქციის იქნება -74 კილოჯოული. strconv-ის მაგალითსაც შეგვიძლია ნახოთ, ეს ცოტა რომ მარტივი ახსაქმელი იყოს. მაგალითად, აი თან ეს საინტერესო იქნება პრინციპში, აი ჟანგბოდის რატომაც მაინც და მაინც აკარწერია, მაგრამ, ნუ, არაუშავს, რატომაც მახსოვდა რომ მე წერა აქ. ა მაგრამ არაუშავს მაგას ისედავ წერ. ესე იგი, ჟანგბოდის შემთხვევაში, ანუ აი მსგავსი ცხრილი რომ ნახოთ, წერია რომ ჟანგბოდის შემთხვევაში ა ო, თალკიო, ანუ ერთ ატომიანი ჟანგბადი, რომ წარმოიქმნას, ამისთვის საჭირო არის, ეს ის არის, არ დაგავიწყოთ ის არმა, ესე გავაკეთებ. ამისთვის საჭირო არის 247 ჯოული. ოღონდ ახლა 247 ჯოული დადებითი. და თან ამ ნიშნოვანი გავიაზროთ ისიც, რომ ა, მოცემული რომ მაქვს 74 კილოჯოული, ეს არ გულისხმობს 1 მოლეკულისთვის, ეს გულისხმობს 1 მოლისთვის, ხო? მეორე ენერგიაა ეს. ანუ 1 მოლი CH4-რომ წარმოიქმნას მაგისთვის არის საჭირო ამდენი ენერგიის გამოთავისუფლება. კი არა და მაგდენი ენერგია გამოთავისუფლდება ამის წარმოქმნისას. და ახლა ამ შემთხვევაში, ყველა შემთხვევაში, რაშუაში არის საერთოდ ეს 257 თუ 259 იყო კი არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ რაღაცა მე მგონი 259 იყო. ა რას ნიშნავს O₂ წარმოქმნა? ანუ რას ნიშნავს ჟანგვადის წარმოქმნა? უნდა გავიაზროთ, რომ ეს ციტპოს რაოდენობები მოცემულია ყოველთვის იმასთან შედარებით, რა მსგავსებაშიც ბუნებრივად მოიპოვება გარემოში ნიუჩერვა. მაგალითად, ჟანგვადი ბუნებრივად არის O₂ მსგავსებაში, ხო? ანუ ჟანგვადის ორი მოლეკულა კავშირში ორი ატომი კავშირში ერთმანეთთან და გვაძლოს რაღაცა მოლეკულას, ხო? ანუ შეინახოსობრიოდ ახლა ეს რას მეუბნება მე არის რომ 1 მეორედი რომ ავიღო ეს ნუ პირობიცა და ანუ უბრალოდ ჩანაწერი მეტი არაფერი ამისგან რომ მივიღო ო ჩრულობრუ აი რა მდგომარეობაში ანუ თავისუფალიო მჭirdება რომ ამას დაუმატო 259 ჯოული ანუ ენერგია უნდა ჩავდო მე ამაში იმიტომ რომ ო 2 არის უფრო დაბალ energetikuli უფრო დაბალ პოტენციურ მდგომარეობაში არსებული დგომარეობა, ვიდრე ცალკე Os ატომი. ასე რომ, მე მჭირდება ენერგია მივანიჭო ამას, იმისთვის რომ გადავიდეს აი ამ მდგომარეობაში. და მოდი კიდევ გავარჩიოთ ეს მომავალ ვიდეოებშიც და საერთოდ გამოვიყენოთ ეს ცხრილი მომავალ ვიდეოში, რომ უკვე ამოხსნათ რაღაც მაგალითები და ნახოთ გარკვეული რეაქციები, ენდოთერმული არის თუ ეგზოთერმული.